სადაც ისინი იქნებიან ჩვენთან, ჩვენ საკუთარ ოჯახებში, სადაც ისინი დათქმებიან საკუთარი შვილების ბედნიერებით, დააკვირდებიან როგორ ამთავრებენ სკოლას, ინსტიტუტს, ქორწინდებიან და ასე შემდეგ. მე მინდა მივმართო პენსიონერებს, რომლებიც ეხა გვიყურებენ და შესაძლოა ვერ გვერდებიან. დიდი მადლობა თქვენ იმისთვის, რომ მიუხედავად ურთულესი 30 წლისა, რომელიც საქართველოს გაიარა, მაინც თქვენ გვასწავლით, რომ პატიოსანი შრომა არის უმაღლესი პატრიოტიზმი. თქვენ გვასწავლით, რომ არასოდეს არ ჩამოუყაროთ ყურები. მე მინდა მივმართო აუცილებლად ბიზნესმენებს და უთხრა მათ, ჩვენ უნდა ავაშენოთ ქვეყანა, მეგობრებო, სადაც თქვენ თავრობასთან კი არ გჭირდებათ ნაცნობობა, თქვენ გჭირდებათ ამ ქვეყანას, გჭირდება თავისუფალი სასამართლო, სადაც თქვენ ყოველთვის იქნებით დაცული, მიუხედავად იმისა, ვინ იქნება ხელისუფლებაში.